მაჟორიტარული სისტემის გაუქმების აუცილებლობაზე პარტიულ აქტივსა და დარბაზში შეკრებილ დამსწრე საზოგადოებას დღეს საქართველოს პარლამენტის წევრები სერგო რატიანი და მურმან დუმბაძე ესაუბრენ. კომპროექტის თანახმად 150 დეპუტატიდან 75 პროპორციული პარტიული სიით, დანარჩენი 75 კი სამხარეო პროპორციული სიით უნდა შეირჩეს. ინიციატორების განმარტებით ალტერნატიული კანონპროექტით არცერთი ამოქმჩევლის ხმა არ დაიკარგება, რასაც მაჟორიტარული სისტემა ვერ უზრუნველყოფს. კანონპროექტს მხარს უჭერენ თავისუფალი დემოკრატებიც, რომლებმაც მისი ინიციირებისთვის 7000-მდე ხელმოწერა შეაგროვეს. მათი მტკიცებით საარჩევნო სისტემის შეცვლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აჭარის რეგიონისთვისა. საინიციატივო ჯგუფი ცვლილებათა პაკეტს პარლამენტში ერთი თვის შუალედში შეიტანს. შესაძლებელია მაჟორიტარული სისტემა და გაცილებით სამართლიანი არის პროპორციული, უფრო რეგიონული პროპორციული. ამას თანხდება ყველა, მაგრამ უმრავლესობა ამბობს, რომ ერთხელაც გვაცადეთ, იმიტომ რომ ჩვენ წინააღმდეგ შემთხვევაში წავაგებთ. ჩვენ ვამბობთ, რომ იმისათვის, რომ იყოს სამართლებრივი მშვიდი გარემო, საარჩევნო გარემო, აუცილებელია ეხლა შეიცვალოს, იმიტომ რომ პოლიტიკური ძალები და მათ უკან დგომი ამომრჩეველი დამშვიდდეს და მიიღოს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ნებისმიერი შედეგი, რაც თან ახლავს ნებისმიერ არჩევნებს. 200000 მამულთიონმა მოაწერა ხელი ამ ინიციირებას და საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას ეთხოვს, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს პარლამენტის არჩევნები 2016 წელს უნდა ჩატარდეს შემდეგი წესით: 150 დეპუტატიდან 75 დეპუტატი უნდა ავირჩიოთ პროპორციული პარტიული სიით, ხოლო დარჩენილი 75 დეპუტატი უნდა ავირჩიოთ სამხარეო პროპორციული სიით. აი ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნების დროს ამომრჩევლის არცერთი ხმა არ იქნება დაკარგული. მაჟორიტარული არჩევნების დროს იკარგება ის ხმები, რომელიც უმცირესობაშია. სულ რაღაც 21 კაციან უმაღლეს საბჭოში 3 მაჟორიტარი იქნება ბათუმიდან წარმოდგენილი და 1 იქნება მთელი მაღალმთიანეთიდან. ამიტომ ეს აჭარის კონტექსტი ავტორებს არ გაუთვალისწინებია თავის დროზე, ამიტომ ვითხოვთ, რომ ერთიანი რეგიონალური პროპორციული სიებზე გადასვლა ანალოგიურად გაუნჯობესებს აჭარის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესაც და პრინციპებსაც.